სოლიდარობა სოციალური და ეთიკური ცნებაა. სოლიდარობა ყოველთვის გულისხმობს საზოგადოების ყველაზე ნაკლებად პრივილეგირებული ნაწილის დახმარებას, რესურსების ყურადღების მიმართვას მათკენ, ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდება. სოლიდარობა ხელს უწყობს სიმშვიდის შენარჩუნებას საზოგადოებაში, თავიდან გვაცილებს კონფლიქტებსა და გაუგებრობებს. რა როლის შესრულება შეუძლია, რა როლს ასრულებს მედია სოლიდარობის ხელშეწყობაში? შეიძლება ითქვას, რომ უკვე ათეული წლებია მედიები, განსაკუთრებით ადგილობრივი რეგიონული ფასდაუდებელ შრომას სწევენ სწორედ სოლიდარობის ხელშესაწყობად. 2000 წელი და უფრო მეტიც არის, რაც ბორჯომის ტელევიზია ახორციელებს ინტეგრირების პროექტებს რეგიონის მოსახლეობასთან. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენს რეგიონს საკმაოდ უარყოფითი, საკმაოდ მძიმე მემკვიდრეობა აქვს საბჭოური წლებიდან. ჩვენი რეგიონი, ახალქალაქი, ახალციხე, ნინოწმინდა საკმაოდ იზოლირებული და ჩაკეტილი იყო, მოწყვეტილი იყო დანარჩენი რაიონებიდან. ამან, რა თქმა უნდა, შექმნა გარკვეული სირთულეები მოსახლეობის, მოქალაქეების სხვადასხვა ნაწილს შორის, განსაკუთრებით ეთნიკური უმცირესობების ან რელიგიური ნიშნით განსხვავებული საზოგადოების ნაწილების ურთიერთობის კუთხით. დღეისათვის ჩვენი რეგიონი შეცვლილია და ეს თვალისთვისაც ადვილად შესამჩნევია, ჩვეულებრივ ურთიერთობებშიც ადვილი შესამჩნევია. არიგრძნობა ის დაძაბულობა, გაუცხოება მოსახლეობას შორის. ჩვენი რეგიონის მოსახლეობამ თვალნათლივ დაინახა, რამდენად მნიშვნელოვანია თითოეული მათგანის ჩართულობა და მონაწილეობა საზოგადოებრივ და სახელმწიფოებრივ პროცესებში. ამისთვის სწორედ ადგილობრივი ტელევიზიები, ბორჯომის ტელევიზია რეგიონულ ტელევიზიასთან ერთად ქმნიდა ძალიან საინტერესო შეხვედრებს, ხელს უწყობდა დისკუსიებს, მათი საჭიროებების გახმოვანებას, გასაჯაროებას და შემდეგ მათზე ერთობლივ მუშაობას. ასე რომ ეს ცვლილება, ეს პოზიტიური ცვლილება, რომელიც დღეს გვაქვს ჩვენ რეგიონში, დიდწილად სწორედ ტელევიზიების, ადგილობრივი ტელევიზიების დამსახურებაა. ისიც უნდა აღინიშნოს სამართლიანობისთვის, რომ სახელმწიფო მათ განახორციელა საინტერესო პროგრამები, როგორიც იყო ვთქვათ სახელმწიფო ენის პროგრამა, ასწავლე საქართველოსთვის და სხვა კიდევ მრავალი. სოლიდარობაზე როდესაც ვსაუბრობთ, უნდა აღინიშნოს ასევე თვითონ სხვადასხვა მაუწყებლებს შორის, რეგიონულ ქსელებს შორის ურთიერთობა. აი ამ აქტიური ურთიერთობის საშუალებით გვაქვს ჩვენ დღეს მთის ამბები, რომელიც ჩვენი მაღალმთიანი რეგიონის მოსახლეობის პრობლემებს აწვდის ინფორმაციას, ჩვენს მოსახლეობას ასევე ქმნის ძალიან მაღალ რეზონანს ამ პრობლემების ირგვლივ და ამით ხელს უწყობს მათ გადაჭრას. ჩვენს რეგიონს უამრავი სხვა შესაძლებლობა აქვს. ეს შესაძლებლობები არა მარტო ქვეყნის მასშტაბით, არამედ საერთაშორისო მასშტაბითაც უნდა გახდეს ცნობილი. ამის გაკეთება ყველაზე უკეთესად სწორედ ადგილობრივ ტელევიზიებს შეუძლიათ. ეს სხვა უკეთეს პერსპექტივებს შექმნის რეგიონის განვითარებისთვის, ჩვენი მოსახლეობის, რეგიონის მოსახლეობის და თითოეული ჩვენგანის უკეთესი პირობების შესაქმნელად.